ვიცით რატომ შეიძლება. ბრძოლის შეჩერება დანაშაულია ქვეყნისა და ხალხის წინაშე. ეს არის განწყობა, რომლითაც მოვედი ამ პრესკონფერენციაზე. დიდი მადლობა ბატონ გიორგი პარესიშვილს, რომელიც შემოგვიერთა, მოძრაობა არა, ეს მისი ინიციატივა იყო, რომელსაც მივესალმები. ძალიან სასიამოვნოა, რომ ესეთი ახალგაზრდული გუნდი, როგორიც არის არა, ასეთივე განწყობისაა, როგორც ჰქონდა წინა შეხვედრა. მე მინდოდა, რომ ვიდრე შეკრებილა კრების აღმასრულებელი საბჭო და ვიდრე რამეზე დაგვითათვირებია, მე ჩემი მოსაზრება გავახმოვანო, ვთქვა და ამ განწყობით მივიდე კრების საბჭოზეც. როცა შევიკრიბებით, შევჯერდებით, ეს კიდე სხვა რამეა, მაგრამ როდესაც წინასწარ ეს პირველი ჩემი პრესკონფერენცია, მე 10 დღე აგზავნული მაქვს მდგომარეობის გამო, რომელიც ფიზიკურად მაქვს, განსაკუთრებით იმის გამო, რაც თავში მიირთყეს. აგზავნული მაქვს, რომ 10 დღის განმავლობაში რაიმე აქტიური ან ავდგე ან აქტიური მედებებში ვიყო, მაგრამ რომ ხედავ დღეს რა მდგომარეობაა ქვეყანაში, ვთვლი, რომ გაჩერება სახლში ახლა დღეს წარმოუდგენელია, როგორი მძიმე არ უნდა იყოს ეს ჩემთვის, ჩემი ჯანმრთელობისათვის. მე მიმაჩნია, რომ დღეს მართლაც ქუძე კაცი უნდა დადგეს, ოღონდ ქუძე კაცი, ვინც აზროვნებს ის ხალხი, უნდა დადგეს იმისაც, რომ ქვეყანა გადარჩეს. ის რაც ვნახე, ისასაც ამ ქმედებათა უკან ხედავ, ხაზი მინდა გაუსვა, რასაც ამ ქმედებათა უკან ხედავ, კიდე უფრო მიძლიერებს აზრს, რითაც დავიწყე საუბარი, რომ ბრძოლის შეჩერება დანაშაულია ქვეყნისა და ხალხის წინაშე. სისასტიკე ვერ კლავს აზრს, ამას ისტორია ადასტურებს. სისასტიკე პირიქით აძლიერებს მას და მეტ ძალას აძლევს. ვისაც საღი აზრი ჰქონდა ამ ქმედებებმა, ამ სისასტიკემ დარწმუნებული ვარ, იგი კიდევ უფრო მეტად გააძლიერა. ყველა მოაზროვნე ადამიანისათვის ბრძოლას ყოველთვის აქვს აზრი. ეს დიდი სვანეთიდან მოდის, ეს განწყობა, ბრძოლას ყოველთვის აქვს აზრი, მაგრამ მომხდარი შემდგომ ბრძოლის განწყობა კიდევ უფრო ძლიერდება. მომხდარი აერთიანებს საღად მოაზროვნე ადამიანებს ბოროტების წინააღმდეგ. ვინც ქუჩაში იდგა, ვინც იზიარებდა, ქუჩაში არ იყო, მაგრამ იზიარებდა პოზიციას, რა განწყობაც იყო ქუჩაში, ქვეყანაში თუ ქვეყნის გარეთ. ხაზგასმით მინდა ვთქვა, რომ ყველა კაცია, ყველა ვაჟკაცია, ყველა ქართველია, ყველა საქართველოს მოქალაქეა. ვიზეც არ უნდა წყდებოდეთ გული და ვიზე მის მიმართაც მძიმედ არ უნდა იყვნენ განწყობილი. მათ ისტორიამ მიცა შანსი, რომ ამ ისტორიულ მომენტში ყოფილიყვნენ ეპიცენტრში და თავიანთი თავმოუბლობისათვის ტოვებენ ისეთ სახელს, რომელიც განსაკუთრებული და გამოკვეთილია. ამას ვამბობ მაშინაც, როდესაც რამდენიმე ადამიანი გარდაცვლილია და მინდა ვთქვა, რომ მათ ხსოვნას კიდევ უფრო მეტად დააფასებს და მათ სახელს მომავალი. მე დღეს მხოლოდ ვაჟკაცებზე ვლაპარაკობ, იმაცე, ვინც გარდაცვლილია. ერთ-ერთი მათგანი ბატონი სულიკო ასათიანი, ჩვენი მეგობარი, თეთრების მეგობარი და პრაქტიკულად თეთრებისში შემოსვლას ითხოვდა ერთი წელია და იყო პრაქტიკულად თეთრების განწყობის მქონე და თეთრების წევრი, ასე ვთვლით, ვინც გარდაიცვალა ვანიდან. ის ჩვენს მიერ რეკომენდირებული იყო ვანის აღმასრულებელ საბჭოში, ესე იგი კრების საბჭოში იყო რეკომენდირებული. მინდა ვთქვა, რომ უაღრესად სუფთა, წესიერი, მართალი, გულმართალი, ნაღდი ქართველი კაცი იყო და მე ეჭარმეპარება, რომ მისი მოდგმა, მისი ოჯახი და ყველა, ხა მას ვეღარ გავაცოცხლებთ, მაგრამ იამაყებს, რომ ასეთი ნათესავი შვილი და ახლობელი ყავდათ მათ. გარდაცვლილებს ყველას, ყველას მიმართ ასე ვთქვა, არა მის ამძიმრება ამ ეტაპზე, არამედ ვთქვა, რომ ესენი ვაჟკაცები იყვნენ. მე ხედავ პოლიტიკოსებს, რომლებიც ბრიფინგებით არიან გართულები და ასე იგი ამ დაშავებულ ადამიანებზე იპოვებენ ავტორიტეტს. ესენი დაშავებულები არიან, დაშავებულია ის, ვინც დაშავებულებზე ავტორიტეტს იპოვებს. ის აზროვნებითაა დაშავებული, ის აზროვნებით მეძავია. ჩვენ ვლაპარაკობთ ვაჟკაცებზე, ვინც იქ იდგნენ, ესენი იყვნენ ვაჟკაცები. და მე ვნახე ისეთ ისი ვაჟკაცე, რომელთაც უნდა ამაყობდეს ქვეყანა
და ამაყობდეს პრეზიდენტი და ამაყობდეს ნებისმიერი ადამიანი თავს ხმაც უიმაში როგორ შეხვდნენ საქართველოს დამოუკიდებლობის დღეს რომ წარბიც კი არ შეხრიათ ასე იგი როდესაც ხედავდნენ რამდენიმე მოსულიყო და მოდიოდა და მე ვამბობ ხმამაღლა რომ ვინმესთვის რო გეთქვა დაიშალეთო შეიძლება რომ ჩვენ ჩავეკოლეთ და ეთქვათ ისო გარიგებული ხართ რაღაც აიღეთ და ასე შემდგომ ესენი იყვნენ ვაშკაცები კიდე ერთხელ მინდა ვთქვა რომ ვინც დღეს ამათ ეძახის დაზარალებულებს დაზარალებულია თვითონ ვინც ამათ ეძახის დღეს გალახულებს გალახულია თვითონ ესენი იყვნენ ვაშკაცები და ვაშკაცი იყო ყველა ვინც არ ელოდებოდა ჩვენს დამარცხებას ვინც ელოდებოდა იმას რომ დიდი ქართული საქმე კეთდებოდა იქ და რა ამას კიდე ძალკე ვიტყვით ჩვენ ბევრია დაკარგული ბევრი ესე იგი საავადმყოფოშია გაცილებით მეტი სახში ექიმობს გაცილებით მეტი მე დღეს რომ მოვედი ნაკერი მოიხსენი თავზე ნუ ნაკერიც და ისიც რაც მქონდა თავზე მოიხსენი ისე მოვედი აქ რომ არა არავის შევაცოდოთ თავი არავის შევაცოდოთ თავი და ნუ ეცოდებით ნურავის ჩვენ ვიდექით საქართველოსათვის და სისხლის ბოლო წვეთამდე დავდგებით საქართველოსათვის ეს იმანი ფიქროს და იმანი ფიქროს ვინც ელოდებოდა რომ აი რაღაცთან ამის ეს კიდე ცალკე სათქმელია ვიმეორებ რომ აი აგერ ისევე არა რომ გავიხსენე აი ეს ბიჭები ვაშკაცები დაგვიჭირონ მოკლან მაგრამ ჩვენ მაინც გავიმარჯვებთ ეს იდეა გამიმარჯვებს საქართველოს ქართველების იქნება და საქართველოს ქართველი პრეზიდენტი ეყოლება ქართველი მარტო ეროვნებაზე არ არის ლაპარაკი ლაპარაკია იმაზე რომ ვინც ასე მოიქცევა საკუთარ ხალხს არ შეიძლება ის იმ ქვეყნის შვილი იყოს და იმ ქვეყნის წარმომადგენელი იყოს ჩვენ ვიბრძოლებთ იმისათვის რომ საქართველოს ქართველების ხელში იყოს და არა ვარვარების არა ბარბაროსების არა სისასტიკით სავსე ადამიანების ბატონმა შაქარაშვილმა ერთ-ერთმა უცნობიელესმა პიროვნებამ ამიგძალა ყველაფერი სიმამაღლა საუბარიც ყველაფერი და ამ შემდგომ და ემოციაც და რაღაც მაგრამ კიდე ერთხელ ვიმეორებ მე დღეს იმ ხალხის წინაშე ვინც იქ იდგა ქეცვიხრი და არავითარ საკუთარ ჯანმრთელობაზე არ ფიქრობ ფიქრობ მხოლოდ იმაზე რომ ხალხმა გაიგოს ის რა მოხდა და რა ვაშკაცები იყვნენ ისინი მაქვს ერთი სინანულის გრძნობა და სერიოზული ყველა ქართველს აქვს ალბათ ეს სინანულის გრძნობა რომ ასეთი ხელისუფლება ყავს ქვეყანას და ეს დამსახურება არის ძალიან ბევრის მე არავითარ მონაწილეობა არ მიმიღია მაგრამ დღეს ყველაზე მეტად ლანძღავენ და ლაპარაკობენ სააკაშვილზე ისინი ვინც სააკაშვილი შექმნეს ვინც სააკაშვილი მოიყვანეს ხელისუფლების სათავეში ვინც სააკაშვილი გააღმერთეს ისინი ყველაზე მეტად ებრძვიან ბედნიერი ვარ რომ 1997 წლიდან ლაპარაკობ რომ ეს არის არასერიოზული გაუწონასწორებელი და ქვეყნისთვის აშიში კაცი რომ მისი სახით მოდის ფაშიზმი დღეს რომ ლაპარაკობთ რომ ფაშიზმი მოდითო მოდისო მე 97 წელში ვთქვი ეს და ძალიან კი არ მიხარია რომ დადასტურდა ჩემი ისა მაგრამ უპასუხისგებლო არის ყველა ვინც შექმნა სააკაშვილი ვინც მოიყვანა სააკაშვილი კრებაშია თუ მის გარეთ მას მნიშვნელობა არ აქვს ვინც აკოდა ადიდა სააკაშვილი მაგრამ მიუხედავად იმისა რომ მონაწილეობა არაფერში არ მიმიღია სინანულის გზნობა მაქვს რომ ქვეყანა არ დავდეკით ფეხზე და იმ ემოციის ფონზე შევარნაძის სიზურვით მოვიყვანეთ კაცი ვარვარი მხეცი რომელსაც შეიძლება დღეს როცა ბინლადენი არ არის სოცხალი პირდაპირ თქვა რომ ეს არის ნომერი პირველი ტერორისტი ბინლადენი საკუთარ ხალხს არ ებრძოდა და საკუთარ რელიგიას არ ებრძოდა აი ეს განსხვავება ამას შორის მე დღეს ამ ტრიბუნასთან ვიცი რა პასუხისგებლობა ჩემი ამ ტრიბუნასთან დგომა მაგრამ ვდგევარ კაცურად და ვაშკაცურად ვიცი რაც მელოდება მით უფრო მაფრთხილებდეთ ჩაქოლავთ შვილები როგორ არიან შვილებს დაგიხოცავთ ყველაფერი და ასე შემდგომ ეს თელი საქართველოს სისუსტე იქნება თუ რომელიმე ადამიანს ასე შეეხებიან მაგრამ ძალიან მიხარია რომ სამოქალაქო საზოგადოება გამოცოცხლებულია იმაზე მეტად ვიდრე ვინმეს ეგონა და გუშინ ის რაც არასამთავრობო სექტორმა გააკეთა ის რაც გუშინ ხალხი შეიკრიბა ეს არის ძალის მომცემი ეს არის მომავლის საქართველო აი ეს არის სწორედ ის სოლიდარობა რომლის შექმნაზეც საუბრობდნენ ეს შეიძლება აგდებს სწორედ საქართველოს გადარჩენა და ეს არის მივესალმები ყველაფერ ამას ჩვენ არაზუსტ არ გქონდა აზრი რომ ჩვენ და სხვა არავინ პირიქით სხვებმა გააკეთეს და რაც გააკეთეს კარგია და მისასალმებელია დღეს ვხედავ გახარებულია ყველა ოღონდ არა ყველა მე გეტყვით ვინ არის გახარებული გახარებულია პრეზიდენტი და მისი დამქაშები ჩვენზე გამარჯვებით გილოცავთ საკუთარ ხალხზე გამარჯვებას
გახარებულია ოპოზიციის დიდი ნაწილი ჩვენი დამარცხებით. თქვენ გეუბნებით, ჩვენი დამარცხებით თქვენ ვერ გაიმარჯვებთ. თქვენ უკვე დამარცხებული ხართ, რომ ჩვენს დამარცხებას ელოდებოდით. ეს ტონში გეწყობათ და ლაპარაკში გეწყობათ, რასაც საუბრობთ. საქართველოში პოლიტიკურა კულტურა რომ არ არის, ეს კარგად გამოჩნდა. ბრიფინგები, სხვისი ლანძგვით თავის გამოჩენა, უფრო შეგვიძლია, ვიდრე ქართულად მოვიკითხოთ ადამიანები, მაინც როგორც არიან სახლში. ყველამ იცის, რომ რა მდგომარეობაში ჩამაყენეს მე. თუ ვინმე ერთზე ძალა იქნა გამოყენებული ჩემზე. და ქუჩაში დაგდებული, ვიყავი ტალახში გავიხვიძე, რომ ვიყავი გაგდაგდებული. იციან ეს ყველაფერი, ბევრ სახლში დაურეკე. და უთხარი ეს მდგომარეობაა. არც მოუკითხავთ, თქვენ არ ახართ პოლიტიკოსები. თქვენ არ აქვთ თანაგზნობა. თქვენ არ შეიძლება მოხვიდეთ ხელისუფლების სათავეში. რომელსაც არ შეგიძლია თქვენ თანაგზნობა გამოხატოთ, თუნდაც თქვენი მოწინააღმდეგის, თქვენი ტრის მიმართ, მაგრამ ბრიფინგები უფრო გაწყობთ, ვიდრე ადამიანს დაურეკოთ სახლში და მოიკითხოთ, როგორ ახარ. ტალახიდან რომ დაგირეკეთ სახლებში. და გითხარით, ძალიან ბევრს ამ მდგომარეობაც არის. ყველას არ ეკუთვნის, მაგრამ ვისაც ეკუთვნის, ვისაც ეკუთვნის იმის მისამართით, ბევრმა ინტელიგენციის წარმომადგენლებმა, ეს არის ბედნიერება ქვეყნის, წერალმა, მეცნიერმა, არაერთმა უცნობ ადამიანმა დამირეკა სახლში მომიკითხა. თქვენ ხართ ძლიერები, თქვენ ხართ ვაჟკაცები, თქვენ არ გეშინოდათ, რომ ჩემს ტელეფონზე დაგერეკათ. და ძალიან ბევრს შეეშინა, რომ ამ ტელეფონზე დაერეკათ, რომ არ მოეტმასნებიათ ჩვენთვის. სულ არ გვინდა თქვენთან დგომა. ღმერთმა უკნას, რომ თქვენთან ერთად ვიდგეოდეს მე. ყველა დამარცხებული ხართ, ვისაც გონიათ, რომ ის 5000 ვაჟკაცი და მათი უამრავი მხარდაჭერი ოჯახები და ყველა ჩათვლის. მათსავით მოაზროვნე ადამიანებზე გაიმარჯვეთ, ან გონიათ, რომ ჩვენ დაუმარცხდით. ჩვენ დაქსაქსულობით და სკამების, ჩვენი დაქსაქსულობით და სკამების შენარჩუნებასა და სკამების მოპოვებისათვის ბრძოლით დამარცხებულია საქართველო. დამარცხებულია ის საქართველო, სადაც აღლუმს იღებს აი ეს პიროვნება. დამარცხებულია ეს საქართველო, სადაც აღლუმს იღებს ეს პიროვნება. მთელი საქართველოსა და მთელი მსოფლიოს მასშტაბის გასაგონად ვამბობ. დამარცხებულია ის საქართველო, რომელიც სადაც აღლუმს ეს პიროვნება იღებს. დამარცხებულია ის საქართველო, სადაც დადასტურებულია აი დოკუმენტები დამადასტურებელი, რომ საქართველოს ხელისუფლება გენოციდს უწყობს საკუთარ ხალხს. ეს დევს საიტზე თეთრები წერტილი ორგ. არცერთ პოლიტიკურ პარტიას, რამდენიმე პოლიტიკური პარტიის გარა ყველა მოვიწვიეთ და უთხარით 18-ში, პირველ საათზე, კორტიერდ მერიოჩი, მოდით და ნახეთ რა მასალები გვაქვს. ეს არის გენოციდი. ეს არ აინტერესებთ. ხილების მუზეუმი არ აინტერესებთ. აი როდესაც დამარცხებულია ეს ქვეყანა, სადაც აი ამას უწყობს საკუთარ ხალხს ხელისუფლება და ამ ხელისუფლებას ვითმენთ და ველოდებით რაღაცას, დამარცხებულია ის საქართველო, სადაც აი ეს სიმდიდრე აქვს ხელში ხელისუფლებას, რომელშიც აქ არის ჩამოყალიბებული, შემელია გაჩვენოთ, ვის ხელშია ზესტაფონი, ვის ხელშია ბათუმი, ვის ხელშია რომელიმე ქალაქი და რაიონი, ვის ხელშია თბილისი. არაფერი ბატონებო, მოგმართავ ჟურნალისტებს და პირდაპირ მინდა გითხრათ, რომ არაფერი საქართველოში აღარ არის ხალხის, ეკუთვნის მაფიოზურ კარს, ჯგუფს, რომელიც ჩამოაყალიბა მიხეილ სააკაშვილმა. ყველაფერი მათ ხელშია. აი ეს საქართველო უკვე დამარცხებულია. როდესაც ვთქვათ, აი მას ხედავ, უკაცრავად ის წაიქცე. დამარცხებულია ის საქართველო, სადაც პარლამენტს არ აქვს პოლიტიკური ფუნქცია და ჩვენ გუშინ წინ დავწმუნდით, რომ მთავარი პოლიტიკური ფუნქციის მატარებელი ქვეყანაში პოლიციაა. პოლიცია გაიძახდა, ამერიკა ჩვენთანაა. თქვენ რუსეთის ხართ, ტყუილს, ამ ხალხს მიწაზე დაგდებულ ადამიანებს ელაპარაკებოდნენ ასე. აი ხო ხედავთ, რა განცხადება გააკეთა ამერიკის ელჩმა. მე ასე გაანადგურებინა ვინმე საქართველოში ამერიკის ავტორიტეტი, როგორც სააკაშვილმა და მისმა ხელისუფლებამ გააკეთა, მე არ ვიცი მეორე მხარე. აი ეს არის საქართველოს ტრაგედია. აი ეს არის საქართველოს ტრაგედია. დღეს დამარცხებულია ეს ქვეყანა. ის საქართველოა დამარცხებული, სადაც ასე არბევენ ხალხს და პოლიტიკოსები ტრიბუნისაგან იყურებიან. მე მინდა გითხრათ თქვენ, აი ზუსტად ის მომზადებასთან და წინა სამზადისთან დაკავშირებით. ეხლა წერენ ძალიან ბევრს და გამოდიან და ფილოსოფოსებენ. ჩვენი გენიალური პოლიტიკოსები ძა ყველას არ ეკუთვნის, ვისაც ეკუთვნის. ფილოსოფოსებენ,
რომ აი ხომიცოდნენ წინას და რაღაც და ასე შემდგომ. Თქვენ დიდი რო გჭირდებათ, რომ დააეწყოთ. Კი ბატონო. ფილოსოფოსებენ ისინი და ამბობენ ჩვენ მიდაბირი მინდა გითხრათ, პირველად გეუბნებით აგერ, განიხილებოდა სამი ვარიანტი, ჩვენ განვიხილავდით სამ ვარიანტს. პირველი, დაფშლიან, მეორე, დაგვარბევენ, მესამე, სხვაგან გადაიტანენ და იყო ასეთი წინადადებაც, რომ იგნორირებას გაუკეთებენ. იყო ასეთი წინადადებები. აი როგორ დავალაგეთ ჩვენ მოსაზრებები. თვით დაფშლის არასერიოზული პოლიტიკოსი. მეორე, დაგვარბევს აი ვინც დაგვარებებს გიჟი უნდა იყოს. გეუბნებით იმას, რასაც დაპარაგობდით, გიჟი უნდა იყოს საქართველოს დამოუკიდებლობის დღეს რუსთაველის პროსპექტზე, ესე იგი დაარბიოს საკუთარი ხალხი. თქვით რომ ვინც ამას გააკეთებს გიჟი უნდა იყოს. შემდგომ ჩვენ ფიქრობდით რომ აი ესეთი ვარიანტი იყო. სხვაგან გადაიტანენ. აი განიხილებოდა ესეთი რამ რომ აი ვთქვათ ჩვენ ყველამ თქვით აი მე ვთქვი რომ მე რო ვიყო პრეზიდენტი რას გავაკეთებდი? მე ვთქვი რომ აი ამ სიტუაციაში გამოვიდოდი ტელევიზიით, დაიწყო უკვე რო დაიწყება პირველი საათი, გამოვალ ტელევიზიით, მიუმართავ თელ საქართველოს, მიულოცავ ასე იგი დაწყებას დამოუკიდებლობის დღეს და ვეთქვი რომ ვიცი რომ ყველა ტელევიზორებთან ხართ და საქართველოს არ ძინავს ისეთი მდგომარეობა. აი მოგმართავთ ყველას და გეუბნებით, ასეთ სიტუაციაა. მე როგორც ქვეყნის პრეზიდენტი ვიღებ ასეთ გადაწყვეტილებას. არ მჯერა, არ მიმაჩნია რომ სწორად იქცევიან, არ მიმაჩნია რომ სწორია, არ მიმაჩნია ეს და რაც უნდა დაეთქვა, მაგრამ მე არ ვეხები მათ და გადამაქვს სხვაგან ან რაღაც სხვას შენ. ჩვენ ვთქვით რომ ამას გააკეთებს გენიოსი პოლიტიკოსი, ამას გააკეთებს ჭკვიანი პოლიტიკოსი. იქვე ვთქვით, ვინ არის ჩვენი პრეზიდენტი? ყველამ თქვა რომ ასე იგი არასერიოზული არის, მაგრამ დაშლაზე არ იქნება. ჭკვიანურს და გონიერს არ გააკეთებს, იგნორირებას არ გააკეთებს და ყველას მაინც იქეთკენ იხრებოდა, რომ ესე იგი ძირითადში იქნებოდა დაშლა. აი იქეთკენ ვიხრებოდით, რომ არასერიოზული პოლიტიკოსია და იქნებოდა დაშლა. აი დღესაც პირდაპირ გეუბნებით, გავიდა რამდენიმე დღე. დღესაც არ მჯერა რაც მოხდა, რომ მოხდა. აი დღესაც არ მჯერა. აი დღესაც გონიერ ეს სიზმარია. დღესაც მინდა რომ ვიფიქრო, რომ ეს საქართველოში არ მომხდარა. ვინმე რომ ითხრას ნიკარაგუაში, ირანში, საკუთარი ხალხს ასეცემს პოლიცია და რაღაც ვერ დავიჯერებ და ვიტყვი რომ საცოდავი ირანი და საცოდავი ნიკარაგუა. აი ასე ნებისმიერ ქვეყანაზე ვლაპარაკობ, ამას არ ამარტო არამ ქვეყანაზე. გულწრფელად გეუბნებით, ადამიანურად გეუბნებით, რომ არავის არ გჯეროდა რომ მაინც განსაკუთრებით ვეფარებოდით იმას, რომ ეს არის საქართველოს დამოუკიდებლობის დღე და საქართველოს დამოუკიდებლობის დღეს ამას როგორ გაბედავენ. აი ეს იყო თავარი არგუმენტი ჩვენი რომ ვიღაცა ჭკვიანი იქნება, ვიღაცა რაღაცას იტყვის ისეც რომ ასეთი რამე არ მოხდება. ჩვენი შეცდომები რა არის? ჩვენი შეცდომები არის რომ ჩვენ ესე იგი შეგვეშალა აი რაც გავთვალეთ, შეგვეშალა ეს ნაწილი რომ ესე იგი არ დაგვარბევდნენ. აი ეს იყო ჩვენი ყველაზე დიდი შეცდომა. ჩვენ მაინც ყველა იმაზეზე ვიყავით რომ დარბევა არ მოხდება. რო ერთი მხრიდან წამოვა პოლიცია და ხალხს განდევნის მოედნიდან. აი ეს იყო ჩვენი ისა, სხვანაირად ვერც კი წარმოგვედგინა. ჩვენი შეცდომა იყო რომ ესე იგი ვეგონა რომ სოფლიოს ელჩები ძალიან ბევრი მიმართავდნენ და ეტყოდნენ და გამოვიდოდნენ გარე თავიანთ წარმომადგენლებით, იქნებოდნენ რომ დამოუკიდებლობის დღეს რაღაც არ მომხდარიყო, რაღაც სხვა სიტყვას იტყოდნენ. ჩვენ შევცდით ამ იმაში. ჩვენი შეცდომა იყო და ვერ წარმოგვიდგინა რომ პოლიტიკური პარტიები რომლებიც არ გვიერთებოდნენ, არ იქნებოდნენ სადმე შეგრებილები და რომ დაინახავდნენ რომ დიდი ჯარი მოდიოდა, არატეხდნენ განგაშს. ჩვენ გვეგონა, აი გულწრფელად გეუბნებით, ჩვენ ფიქრობდით რომ როგორ ასეთ სერიოზული პოლიტიკოსები არიან, გამოცდილება მიიღეს და მე მათ ვარწმუნებდი, მე ბოდიშს სუხდი საბჭოს წევრებს ყველას, რომ მე მეგორა, მე მათ ვეუბნებოდი, მე მქონდა ბევრთან შეხვედრა და ეჭვი არ მეპარება რომ ისინი სახლებში არ იქნებიან, იქნებიან სადმე და შეიკრიბებიან, საელჩოებთან მივლენ, დაუდგებიან წინ ამ ჯარებს, მივლენ ხელისუფლებაში, იმიტომ რომ ისინი არ მონაწილეობენ და იციან ამ იმას, შევცდით. გვეგონა, რომ პოლიტიკური კულტურა თანაგზნობის გზნობა მეტი იყო. ეთყობა არამარტო სააკაშვილს უნდოდა ჩვენი გალახვა, ეთყობა ძალიან ბევრს გაუხარდა ამის ისა. გაიხარეთ ბატონებო, გაიხარეთ. ვერ წარმოვიდგენდი საკუთარ მეგობარსაც თუ ასე პოლიციებს ასე გაწირავდნენ და ტყუილს იტყოდნენ. თქვენ შეგიძლიათ ნებისმიერ პიროვნებას კითხოთ,
იცით როგორ ის სისასტიკე შემოიტანა ეს ინფორმაცია გაუშვეს იმ წუთშივე რომ მოგვიკრეს პოლიციელი და აი რომ ურტყამდნენ რომ ცემდნენ გეუბნებოდნენ რომ თქვენი ასე თქვენ პოლიციელი მოგვიკალეთ ტყუილი ხო შეიტანა ხელისუფლებამ ხო იცოდა რომ უკლული არისო და უფრო მეცაც გეტყვით რომელზეც პასუხი მინდა ვაგო რასაც ახლა ვაგო გინახავთ ვინმეს თქვენს კოლონაში ხუთი მანქანა მიდის მეხუთე მანქანა მაგ დაეტაკოს იმას რომელიც კოლონიდან არ გასულა სოფლიოში გინახავთ ამნაირი რა ბატონებო ეს არის შედდებული ხალხიში პოლიციელიც კი გაწირა ამ ხელისუფლებამ იმიტომ რომ ყველაზე მეტად აწყობდათ რომ ეთქვათ რომ გარდაიცვალა პოლიციელი რომ ხალხი გაშმაგებული იყო რომ ეცემათ ხალხი არის ესე რასისტიკე ქონდა დაგეგმილი ხელისუფლებას რომ გაწირეს პოლიციელი ტყუილი თქვენს არ მომკვდარა კაცი და ტყუილი თქვენს რომ მოკვდა პოლიციელიო ამ ხელისუფლების მოთმენა გინდათ ბატონებო ვინც ერთი კაცი ხართ ორი თუ 1000 თუ რამდენიც მერტვა ხელი მოგიმარდოთ რაც შეეხება იმას ჩემთან დაკავშირებით რაც არის დაკავშირებული მე ერთი რამ შეფასება მინდა გავაკეთო რომ ასე იგი 9 აპრილს გადააჭარბა სისასტიკემ ყველა ლაპარაკობს რომ ეს იყო წარმოუდგენელი სისასტიკე თემ სოფლიოსში ჩვენ ვიყავით ამაყამ თაკამდე რომ რუსის ჯარმა დაგვარბია სისასტიკით რუსის ჯარზე მეტი სისასტიკით სააკაშვილი მე პოლიციელებს ამას არ ვაკადრებ პოლიციელების 90% სხვანაირად იქცეოდა იქ ამას დრო კიდე იტყვის ისინი ვინც ყველაზე მეტად აქტიურობდნენ მეჭვებარება რუსის პოლიციაში არიან ესენი არიან ვანოს კაცები და ესენი არიან გამგეობების და სხვადასხვა წარმომადგენლები და ეს ხალხი იყვნენ რომლებიც იქ პოლიტიკურ ლოზუნგებს იძახდნენ და რომლებიც ყველაზე მეტად ცემდნენ და რომლებიც ვერ იღებდნენ იმას მე რამდენიმე შეუთხარი აწიე რა ეს რას იმალა ამნა ზოგიერთმა პოლიციელმა აწია პირდა ვინც პოლიციელი იყო და ინც ყველაზე მეტად ვინც ხმაურობდა ვერ აწია ეს ჩამფარებული ერთაც კონდა სახე აშკარად ხედავდი იმას რომ ესენი იყვნენ არა პოლიციელები არამედ სხვები ეს ნელ-ნელა გამოვა პოლიციიდანაც ეს ხალხი მე მითხრა ძალიან ბევრმა რომ ყველაზე მეტად ბატონო თემურ თვალზე როგეცათ თქვენ და გითხრათ თვალი უნდა მოგიღოთ ეს არ მუშაობს პოლიციაში ეს არის ვანოს კაცი თუმცა თანამდებობა ერთი არსებობს პოლიციაში ვანოს კაცი ვანოს კაცი უფრო დიდია რიგითიც რომ არის ვიდრე პოლიციის სამართლოს უფროსი ეს არის რეალობა ერთი წუთით რა დავასრულებ რა თუ ისა რა 2-3 წუთი მინდა დავასრულო და მე რა გნებოთ ის გითხეთ რა ესე იგი მე ვიყავი ბოლო ვინც იყო მიკროფონთან და მე წავიკითხე და ვარ ბედნიერი რომ ქვემოდან დამიძახეს ვინც იქ ვიყავით ყველა მიწეს რომ ჩემი ინიციატივა არ იყო ქვემოდან დავიდი მაგრამ რადგან ქვემოდან იყო ეს ინადება მე ამ წეს ინადება მივიღე და წავიკითხეთ მამაო ჩვენო ეს იყო ზღაპარს გავს მართლაც როგორ ყველანი ამ თავს ხმა წვიმაში მამაო ჩვენოს თან ხედავთ რომ მოდიან მე ვარ ბედნიერი რომ ბოლო სიტყვები იყო ჩემი სიყვარულით შევხვდეთ აი ეს იყო ბოლო სიტყვები სიყვარულით შევხვდეთ და ბიჭებს ე ვეუბნებოდით ბიჭებო თქვენი ძმები ვართ თქვენი ახლობლები ვართ თქვენი ნათესავები ხართ ნუ იქნებით ვინმეს მსახურები აი ყველაზე კარგი ის იქნება ვისაც ჩვენზე კრიტიკი ვინც გადმოინაცვლა აჩვენეთ ბოლო 2 საათი სტენოგრამა ხო ჩაწერილია სახურავებიდან და ყველაფრიდან იწერდით არა აჩვენეთ ეს აჩვენეთ და ნახავთ აჩვენეთ და ნახავთ რომ არავინ მიტინგის ბრიფინგი იმის და ზაქტე აღლუმის ჩასლაზე არ ლაპარაკობდა ერთი რამ იყო ხოთხונה მხოლოდ რომ აგლუმი არ მიიღოს იმ კაცმა ვინც მიწაზე ფორთხავდა დღეს ვდგევარ თქვენ წინ და გეუბნებით საქართველოს ღირსება იყო აგლუმი არ მიიღო იმ კაცს რომელმაც მიწაზე იფორთხა მარტოც რომ იყო ხვალ აი რომ მომიწიოს გარეთ გამოსვლა გამოვალ ამ განწყობით და ვიტყვი რომ არა აქვს იმ კაცს უფლება იყოს საქართველოს ესე იგი მთავარ სარდალი ქვეყნის ჯარების მთავარ სარდალი ვინც ელემენტარულ ამაზე მიწაზე ფორთხავდა სად დავკარგეთ ღირსება ქართველებმა რო ამ თავარსარდალს მივაღებინეთ ჩვენ ხო არაფერს არო ჩადარდეს აღმომი გაკეთდეს ყველაფერი იცეკოს ყველამ ვისაც უნდა მოვიდეს ყველანი ერთადერთმა კაცმა მხოლოდ არ მიიღოს აღმომი იყოს მაგრამ არ მიიღოს აღმომი ეს იყო მოთხოვნა ამაში ვარ ჩვენ შეცდომაში ვიამაკებ იმით რომ ჩემ მეც და ჩემი მომთავშთა უმოვლობა იამაკებს იმით რომ ჩვენ გვინდოდა რომ ისტორიაში არ მომხდარა ჩვენ წელთაღრიცხვამდე და ჩვენ წელთაღრიცხვის შემდგომ რომ ხედავთ თავარს რომელმაც ასეთი რამე გააკეთა ოდნა ხალხს ფეყანას და ჯარისკაცებს ამის უფლება მიეცათ. აი 5000-მა კაცმა, მათმა ხარდამჭერებმა სახში იყვნენ თუ გარეთ. ყველა მეს განწყობა გამოხატა. ეს არის ვაშკაცობა. ეს არის ქართული სული. ეს არის ქართული სიძლიერე. მადლობა ყველას. სახში იყო თუ გარეთ. საქართველოსში იყო თუ უცხოეთში და განსაკუთრებით ვინც იქ იდგა და იზიარებდა იმას. შედგეს ყველაფერი აღლუმით დიდი მასიური სეირნობა, ოღონდ არ მიიღოს იმ კაცმა,
რომელიც მიწაზე ფორთხავდა. ისე ცნობისათვის საქართველოს დამოუკიდებლობის დღე ჩვენთვის არის არა მარტო 26, არის 9 აპრილი. 9 აპრილს აღდგა საქართველოს დამოუკიდებლობის 20 წლისთავი იყო ეხლა. სააკაშვილი საერთოდ არ ყოფილა, არც იმ დაღუპულთან ამასთან მისულა და საერთოდ არაფერი არ დაკიდებულა ჩვენთან. ესე იგი რუსეთისაგან დაცილების 20 წლისთავი არაფერი არ ყოფილა სააკაშვილისათვის. მაგრამ აი 26 მაისი იზეიმა. დღეს კიდე ერთხელ ვიმეორებ, 26 მაისის ტოლპასია 9 აპრილი, როდესაც მოხდა სწორედ ხელმოწერა იმ დოკუმენტზე, რასაც ქვია საქართველოსი დამოუკიდებლობის აღდგენა. აი ეს მიაფუჩეჩეს საქართველოსი. რატომ მოხდა ეს? იმის გამო, რომ ჩვენ ქონდა გადაწყვეტილი 21-ში დაგვეწყო და ფიქრობდნენ, რომ 26-ში მეტი რა ძალა გამოაყენებინათ. მითხარით, ერთი კაცები არ ვართ? მითხარით, მსოფლიოში რომელ დემოკრატიულ ქვეყანაში ტარდება აღლუმი ჯარით, ტანკით? ერთი ქვეყანა დამისახელეთ რა. ამერიკაში ტყუილია, ინგლისში ტყუილია, გერმანიაში ტყუილია, საბჭოთა ქვეყნებში მხოლოდ მოსკოვში ტარდება ასე იგი ასეთი დღეები აღლუმით ჯარით, არსად მსოფლიოში, არსად ვიმეორებ, ასეთი რამე აღლუმით არ ტარდება, ტანკით და ჯარით არ ტარდება. რას ვითხოვდით ჩვენ? არ გინდა ტანკი, არ გინდა ძალის დემონსტრირება, მოდით ხალხის ერთიანობა იყოს, აჩვენეთ ყველას აი ის მასალები და თუ ეს გამოსვლები არ იყო, აი მე თქვით, რომ ჩვენ ვიტყუებით. აი ეს იყო ჩვენი განწყობა, ეს იყო ჩვენი გადაწყვეტილება. რაც მეკითხარით, ბოლო მიკროფონი, მე როცა ვთქვი, რომ სიყვარულით შევხვდეთ, წამოვიდა ჭავლის სენესკენ და წამოვიდა ეს გაზის ისინი. მე პირველად მოხდი ასე მდგომარეობაში. მე არავის არ გისურვებ თქვენ. და ვინც დაუშვა საერთოდ, რომ გაზი შეიძლება გამოიყენო ადამიანების დაშნისათვის, მე ხალხი იხჩობოდა ბატონებო, იხჩობოდა ხალხი. მე ეს რა ვნახე? ნუ მე უბრალოდ აი მე ვზნობდი იმას, დავკარგე ყველაფერი, გზნობა, აზრიც, ყველაფერი, როგორ გადმოვარდი სცენიდან, ჩამოვედი, რატო ვეყარეთ სცენასთან, იმის გამო რომ გაზი გვესულეს. ეს მარტო გაზი არ იყო ალბათ. მე არ მესმის ეს ესეთი ბარბაროსობა. სცენასთან ვეყარეთ ერთმანეთს თავზე ადამიანები. იქედან მერე ფეხით გადაგვიარეს. აი მე კერძე დამადგეს ფეხი. აი ესე იგი ეს აი უღირსმა ადამიანებმა ის კი არა არიდებდნენ აიმას, რომ თავში გირტყამდნენ, თან წაქცეულები რო ვიყავით ყველანი, არა ეს ხო ყველამ ნახე და ამით ამაყობდნენ და არტყი მაგათი. ესე იგი თანაც ყველას მიმართავდნენ ქალის და კაცის სასქესო ორგანოებით. დედის გინება თუ ასეთი არსებობდა, შეიძლება ერთი არის ქართლის დედა, დედისადმი დამოკიდებულება როგორ შეიძლება სხვა შეაგინო დედა, ან ჩემი დედა როგორ შეიძლება თქვა? ხოლო ის ხალხი, ვინ ჩემი დედაო ლაპარაკობს, აი შეიძლება სხვას აგინებდეს დედასასე. რაც ნახე იქ. შევედით ამ ამაში, ეს იყო გუანტანამოს ციხე. წუხარ ამას რომ ამობ, რომ მაგრამ ესე იგი კინოთეატრის საქართველოს გუანტანამოს ციხე, სადაც ორი არხი იყო, მარტო ორი კამერა მხოლოდ შეიძლება. ეს იყო ესე იგი რეალ ტივი და რუსთავი 2, მეტი არ მინახავს, ორი კამერა იყო. მე შიგნით გადაღებული მასალები უყურებ ტელევიზიით, არაფერი არ მინახავს. შიგნით აცხადებდნენ, ჟურნალისტები გაყარეთ, ჟურნალისტები არაფერი არავის არ ჩააწერიოთ. ეს იყო რაღაც საშინელი შეძახილები, ჟურნალისტების გინება, ლანძღვა და ესე იგი იყო რუსთაველზეა ლაპარაკიდი, ახ რუსთაველის არასწორად თქვი, საქართველოს თქვი, აი უკაცრავად კინოთეატრი საქართველოს, ესა რუსთაველი. ესე იგი ეს იყო გუანტანამოს იყო, იქ იყო დამოყარეს ყველა, დატოვეს ხოლო თავი ჟურნალისტები. აი კიდე ერთხელ ვიმეორებ, რომ აბსოლუტურად არც ერთი კადრი არ მინახავს. მე თავピრ დამწეულ ხალს ვხედავდი, მე ვხედავდი გადამიღეს, როგორ მიხვდნენ ხელი, რომ მქონდა გაბზარული ძვალი, როგორ მიხვდნენ ეს ადამიანები ხელს, თანაც სიცხლი ჩამოდიოდა სახეზე და მე ხელს მიხვდა, მე ვთხარი მე არ გადამიღო ეს კაცი გადაიკეთ, ესე იგი სიცხლი იწლება და მე მეხმარება მეთქი. ეს ყველაფერი გადაღებული აქვს რეალ ტივის და იმის იმას არაფერი არ უჩვენებიათ. შიგნით რაც იყო, მაგრამ შიგნით იარეს ადამიანებზე. ესე იგი საშინელი სიტყვები, ტელეფონებს უნცხრებდნენ, ვისაც რო დაურეკა სიმნელეში, რო შევედი და რა დარბაში სიმნელე იყო, ვიღაცა ტელეფონზე რო დარეკა, ტელეფონმა ხუანტო გამოართვეს, დაუნცხრიეთ, ფეხები შედგნენ ტელეფონს. სამართლოში უფრო არის ხდება. Ну ეხლა მე ვამბობ იმას, რაც მე ნახე საკუთარი თვალით, ნეტავი არ მენახა ყველაფერი ეს. ესე იგი აი საშინელება გეუბნებით არა, ნუ აი რაღაც ტანჯვა წამება, ეს გეტო იყო ალბათ რა, რაც ხდებოდა იქ. ჯავრის ყრა და ვიმეორებ, რომ ძალიან ბევრი პოლიციელი იდგა იქ წნარად, შვიდად არიღებდა იმას. ერთმა პიროვნებამ უთხრა, ნუ ურთხამ ამ კაცოს, არც ის პირბადი არ ქონდა ჩაუფარებული არაფერი. ვისაც უთხრა, დაავალა, ხო ამას ნუ აკეთებო, ეს უფროსი იყო, ხო? ამასო და ყველაზე მეტი, წარმოიდგინეთ ახლა, ესე იგი კიდე ერთხელ ვიმეორებ, რომ უფროს უცროსობა პოლიციაში ასეა, ვანოს კაცი არის ყველაზე უფროსი. იგი არავითარ თანამდებობას აზრი არ აქვს.
ესაა დღეს იერარქია პოლიციაში. და ვაი იმას, ვინც ვანუშკუაზე დადის, ვა პრეზიდენტი დაწყებული, ამერიკაში ცხოვრობს, ის რუსეთში ცხოვრობს, თუ იმაში და ულოცავ ენტევეს, ნაკებ ტელევიზიას, ვისთან ხარ შეკრულები და გილოცავ რუსე ორი მინისტრის შეხვედრას, ერთმანეთთან ძალიან კარგად მოილაპარაკეთ, ეთქობა ყველაფერი რა, რომ ასე წასულიყო. შემდგომ, ესე იგი იქიდან გამომიყვანეს, მე ჯერ არ მქონდა შეკრული ისინი ორი პოლიციელი. ვნახე რუსეთის ტელევიზიის ის კორესპონდენტი, რომელმაც შემდგან აიღო ინტერვიუ ტელევიზიის იმ. გამიარად, არ გადაიღო. ვანიშნე თვალით ამას ვეუბნები, რომ გადაიღე ერთი რამ, ჩემს იმ გაიარა სადაც მეტრო რუსთაველის იმ და არც გადამიღო. არავინ არ უშლიდა იმის გადაღებას. მაგრამ გამოიარა მე ათმა ჟურნალისტმა, რომელსაც პირდაპირ უთხეს, გესტვით ვინც გადაიღეთ. აი როდესაც მე დამინახეს, თუ ქართველი ჟურნალისტები იყვნენ. მაგრამ ჯერ არ მომისმენია, რომ ეს ვინმე თქვა ტელევიზიით. მაგრამ ეს ფაქტი მოხდა. მის წინ მე მაბურნებდნენ ყოველთვის ზურგით ჟურნალისტები, როცა ჩდებოდნენ. შეგვიყვანეს ისევ შიგ. ესე იგი ნახეთ, როგორი იბძოლა კურტანიძემ, როგორი იბძოლა, ესე იგი სოსო ჯაჭვიანმა, ვაშკაცები არიან რა, ანუ ესე იგი მიყარ მოყარეს, ესენი აშკარად ჩანდნენ, რომ ისინი მომზადებლები, ისინი პოლიტიკოსები უფრო იყვნენ, ვიდრე თქვათ პოლიციელები, იმიტომ რომ აშკარად ხედავდი, რომ 10-15 კაცს უგალახავს ერთი სოგოგნო, ნუ მიად მოაგდებს აკეთიკეთ კურტანიძე და იგივე დააკეთა ჯაჭვიანმა. მაგრამ 50 კაცი რო დაესია და სოსო ჯაჭვიანი შეკრეს და დააგდეს. იგივე გაუკეთეს კურტანიძეს, ნუ ჯერ სოსო ჯაჭვიანს რომ ამას გაუკეთებ. მე ვამაყობ იმით, რომ სცენაზე როცა ეს ჯარისკაცები მოდიოდნენ, სცენაზე იდგა ნონა გაფრინდაშვილი, მსოფლიოში პირველი მოჭადრაკე, ალექსანდრე მეტრეველი, საქართველოს სიამაყე და პირველი ჩოგბურთელი, ვინც კი საქართველოსში ჩოგბურთთან ყოფილა დაკავშირებული. სცენაზე იდგა ლუკა კურტანიძე, ერთ-ერთი უძლიერესი მოჭიდავე და ჩვენი ღირსება. სცენაზე იდგა სოსო ჯაჭვიანი, ანუ ესე ბრავალჭიდი ქვია რა, თუ ძალის მიერ იმაში, მსოფლიოს რამდენიმე გზის ჩემპიონი. აი ეს ხალხი იდგა სცენაზე, უნდა გიხაროდეს, ეს ხალხი ყავს. თუ ამ ხალხს არ უნდებხარ, შენ რა პრეზიდენტი ხარ და რა ხელისუფლება ხარ, თუ რობიკოს ტურვას არ უდგეხარ, თუ ოთარიოსელი არ ესე ლაპარაკობს, თუ ჭაბუამირეჯიბი ასე ლაპარაკობს შენზე, თუ ვთქვათ არ მოდის ბევრი ორდენის მისაღებად, თუ ის ხალხი, ვისაც მსოფლიოში ცნობილია საქართველო, შენ არ ცნობს, რა გინდა პრეზიდენტის კამზე როზი ხარ, რა გინდა იქ? იმის შემდგომ მატარეს, უბრალოდ მეუნები პოლიციას, გონებას კარგავ, სიარული არ შემიძლია. ურეკავენ, სად არის მანქანა, სად მოვიყვანოთ, ნუ მიდი საუბარი კაფეზე, მესმის კაფეზე, კაფეზე, კაფეზე. ესე იგი მეუნები რომ ცუდათ ვარ, დაჯექი აქ მეუნებიან, დაჯდომა კი არა, ცუდათ ვარ მეთქი ძალიან და ან ექიმს ამინმეს არ აწყობ და ციცხლი მომდის, ვარ მძიმე მდგომარეობაში, ვიღაცა ეუბნება რომ გაიყვანეთ ზონიდან, გაიყვანეს, გამიყვანეს და მახსოვს რომ ესე იგი ერთი რაც შემიძლია დღეს ვერ დავადასტურებ, მაგრამ ისე ნაცემი ვიყავი, ვძნობდი რომ 2-3 მეტროში დავინახე ესე იგი ადამ არშანია. როცა ქალი დაინახეს, პირდაპირ თქვენს რომ დაუძახეთ ბიჭებს, ქალია გავაპატიუროთო. აი ეგერ მე გეუბნები პირდაპირ რაც ისმოდა ხო. რომ მივიდნენ ახლოს, რომ მივედი, არ გინდათ, არ გინდათ, ნუ ახალგაზრდა არ არისო, ნუ ასაკში არისო ადამ არშანიაზე. ნუ ეს ყველაფერი საკუთარი ყურებით ბატონებო მოისმინე. და რომ ეთყობა იქეთ, როცა უკვე ჩავიკეცე, მახსოვს რომ ჩავიკეცე. აი ესე იგი უკვე აღარ მახსოვს არაფერი, რომ ავდექი ჩემთან აღარავინ არ არის და წევარ ტალახში. გრიგოლ აბაშიძის ქუჩაზე ეკლესიასთან. ეთყობა სხვაგან უნდა წაღვანა, მაგრამ ნუ აღარ აღწოდა, ეგონა რომ მოუკვდი, გარდავიცვალე. მერტი ჩემსი და კიდე კარგი ეკლესიასთან იყო ყველაფერი, ეს და ძალა მომცა. ავდექი პირველი, რაც გავაკეთე, ურეკავ საბჭოს წევრებს, ნუ ყველას ტელეფონები ახლა როგორ ვინც იყო, ურეკავ ქალბატონ ბურჯანაძეს და ვეუბნები. კატასტროფული მდგომარეობა თეატრში, კინოთეატრში. სასტრაფოდ უნდა შევიკრიბოთ. საბჭოს წევრები, ბრიფინგი ჩავატაროთ. ასე იგი, თან ხდებით, ბურჯანაძე მეუბნება სად? მეუბნები მხოლოდ და მხოლოდ საგარელზე. როგორ მოხვალ? მე ვთქარი, როგორმე მოვალ? ვარ ამ მდგომარეობაში, აი ეს დაახლოებით არის მესამე საათი დაწყებული. რომ დავდე ყურმილი, ურეკავ პოლიტიკოსებს სახლში. ბატონ ირაკლი ალესანიას ტელეფონმა არ იპასუხა. დაურეგეს ზურა ბაბაშიძეს. უთხარი რომ შეეხმიანეთ რვიანს, კატასტროფა ხდება. ურეკავ ქალბატონ ეკა ბესელიას. ვეუბნები რა მდგომარეობაშიც ვარ. ქალბატონი ეკა მეუბნება რა საავადმყოფოში ვარ და საშინელება აქაც. ვეუბნები რომ აქ კინოთეატრში არის კატასტროფული მდგომარეობა. ყველა ტელეფონი დაფიქსირებულია, ვისაც ველაპარაკე პოლიტიკოსებს თუ აი ესე იგი არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლებს, ვის იმედიცხო და ნანა კაგაბაძის სხვების და სხვების ყველასთან ტელეფონი როგორმე მოკრიბა და აურეკე ყველას. გამოსვლა გახდა შეუძლებელი, გამოვედი
იქედან გამოვაღწიე როგორღაც იქნა, ტაქსი არ შემოვიდა იმ ზონაში, სადაც იყო რომ გამოვიძახე. და მივედი ცაგარელი 66-ში. დავხვდა მხოლოდ იმ იქ იყო მხოლოდ მაშინ ყარაული და ესე იგი ეს კალბატონი მსახური და დიასახლისი და ერთი რუსთავიდან ეს კალბატონი რომელიც შემდგომ მოწმედ გამოიყენეს როგორ მოხდა არ ვიცი. საერთოდ ბევრი რამ საკითხავია. ეს სამი დავხვდნენ. და მე ცუდად გავხდი, გამოიძახე სასტრაფო, მოვიდა სასტრაფო. ნუ თავის გაკერვა მოითხოვეს, ნუ ესე იგი წენება ყველაფერი სასტრაფოდ გადაყვანა საჭირო, მაგრამ იმის გამო რომ ველოდები ქალბატონ ნინო ბურჯანაძეს უნდა ჩავატაროთ პრეს კონფერენცია და მგონი ეს აი იმის გამო არ გავდივარ იქიდან, მე ვთქარი თქვენ წაბძანდით, მე 9:00 საათში მოვალ. როგორ მოვიდოდა იქ ნინო ბურჯანაძე, ეთქობა ქონდა ნინო ბურჯანაძეს თავისთან ოფისში უკვე ჩაუტარებია, მე გავიგეს, ჩაუტარებია ბრიფინგი ამ პერიოდში, ეთქობა მას ქონდა ის რომ აქეთ ვიღაც მოდიოდა ეს ინფორმაცია და მე როცა გავიგეს რომ ბრიფინგი უკვე ჩატარებულია, მივდივარ თეთრებში, სადაც ტიტრი მიდის რომ პირდაპირ ეთერში მოვა შაშიაშვილი, მაგრამ რო შემოვა და ამ დროს, ასე იგი როცა შემოვარდნენ ესენი, ნუ სისასტიკე კიდე იქაც ყველაფერი საშინელი და ასე იგი 4 საათის განმავლობაში ვეუბნები რომ ჩვენ სისხლისგან ვიცხლები, ძიმემ მდგომარეობაში ვარ, დაარეკეთ იმ სასტრაფოში, არც გამიშლეს გარეთ. არავითარი კავშირი იმ შენობასთან არ მქონდა. 5-6 ჯერვარ ნამყოფის ხტომებზე, მეტი არავითარი კავშირი იმ შენობასთან არ მქონია, არც ვიცი, რამდენი სართულია, რა ოთახებია, ნამყოფი არა ვარ ყველა ოთახში, ერთი გარდა ხტომის ოთახი ვიცოდი ყველაფერი. ვეუბნები, აქ ხვარიან ადამიანები, მე ცუდად ვარ. გამიშვით, არა, დილის 7-8 საათი იყო, იქიდან არ გამიშვეს. დააკვირდი თქვენ. ძალიან დიდი მადლობა მაესტრო დაგვდა პირველი იქ და შემდგომ კვირის პალიტრის ტელევიზია ეს ორი იყვნენ მხოლოდ როდესაც გამოვედი მე გარეთ ინტერვიუ მივეცი ნუ და ვთხოვე მაესტროს რომ არ წაიშალათ ის იმით რომ სხვაგან გამოვიყენებდით ნუ არ ვიცი ახლა მე ამ დღებში არ მომიკითხავს მაგრამ თავარი წავედი თეთრებზე უნდა გამოვიდე პირდაპირ ეთერში ურეკავ რედაქტორს და ვეუბნები მოვდივარ მივედი თეთრებში შევედი დავჯექი და დაიწყოს პირდაპირ ეთერში და შუქი გამოირთო ყველაფერი შემთხვევითია. იმ საღამოს ხო ბევრგან გამოხდეს საერთო ჩუქები. ესაც მოხდა ბატონო, ეს არის საშინელება. მე აქ ცალკე მაქვს ის პოლიტიკური განცხადება, რომელსაც პოზიცია წერია, რომელსაც ასეთ სათაურები აქვს. ასე იგი, საბჭოთა კავშირისა და საქართველოს დღევანდელი ხელისუფლების მსგავსება 9 აპრილისა და 26 მაისის მოვლენათა შედარებითი ანალიზი. ამას ვინმე გამოაქვეყნებს ალბათ შეფასებები ამ მდგომარეობის ხელისუფლების სინიზმი და სააკაშვილის მიერ გამოგონილი რუსული სცენარი უნოცავ ბატონ ოქროაშვილს დიდი საქმე გაუკეთა სააკაშვილს 15 წელია მოდის გიორგაძე და ჩამოსული ვერ ნახე სამაგიეროდ შევარნაძის და მოქალაქეთა კავშირის და ნაცმოძრაობის საქმეს აკეთებს მუდმივად 2-3 წელია მოდის ოქროაშვილი და ამ ხელისუფლების საქმეს აკეთებს ჩვენ ლაყვარი ჩაქცეს სააკაშვილს დიდი საჩუქარი მიართვეს, ძალიან ძალიან ცუდი რუეს მოხდა. კომენტარები მომხდარზე და უკომენტარო დატოვებული უმძიმესი კვლევა საქართველოს მოსახლეობის გენოციდი მოწყობილი საქართველოს ხელისუფლების მიერ, ხილების მუზეუმი, რომელიც არ აინტერესებს ძალიან ბევრს და ექსპერტების ჩათვლით ძალიან ბევრ პოლიტიკოსს. ჩვენ გადავდგით რისკიანი ნაბიჯი და შეგნებულად, ასეთი თავია სპეციალური. 2011 წლის 26 მაისს ბარბაროსული დარბევა სააკაშვილის და მისი რეჟიმის პოლიტიკური სამარე. ბრძოლის შეჩერება დანაშაულია ფერმერს და ხალხის წინაშე. მე მინდა გითხრათ. 1999 წლის ეს ამით ვამთავრებ ჩემს იმას 1999 წლის 9 მაისმა, ესა 9 აპრილმა პოლიტიკური სამარე გათხარა საბჭოთა რეჟიმის და ძალიან მალე ჩაასვენა საბჭოთა რეჟიმი ამ სამარეში. მე ასე მინდა ვიფიქრო და მგონია რომ 2011 წლის 26 მაისმა პოლიტიკური სამარე გაუთხარა მიხეილ სააკაშვილისა და მის რეჟიმს ეხლა ხალხზე უაზროვნი ადამიანებზია დამოკიდებული როგორ მალე ჩავასვენებთ პოლიტიკურ სამარეში სააკაშვილისა და მის რეჟიმს როგორ უნდა მოხდეს ეს ჩასვენება უნდა იყოს ვადამდელი არჩევნები რომელსაც ჩვენ მუდმივად ვამბობდით სისულელია ვინ საქართველოში ლაპარაკობს რომ მხოლოდ ქუჩის აქციები გადაგვარჩენს ისევე სისულელია ვინც ლაპარაკობს რომ მხოლოდ მოლაპარაკება გადაგვარჩენს დღეს საქართველოში არასდროს
სხვა აზრი არ მქონია, იმიტომ ვარ მე უინტერესო ძალიან ბევრი ჟურნალისტისათვის, რომ მე არ ვამბობ დაპირისპირების იმას. მე ყოველთვის რვიანის მიმართ მქონდა განსაკუთრებული გაწყობა და ვამბობდი, თქვენ აკეთებდით საქმეს. აქამდე ვამბობდი და დღესაც ვიმეორებ. მაგრამ თქვენ უგულებელ ყოფთ იმას, რომ ქუჩა არის მთავარი, ერთ-ერთი მთავარი, რომ თქვენი მოსაზრებები მივიდეს ბოლომდე. რომ ავიღოთ შეიარაღებაში ეროვნული მოძრაობის მიერ გამოყენებული ძალიან სერიოზული გამოცდილება, რომ გამსახურდია იჯდა მოლაპარაკებაზე, კოსტავა იჯდა მოლაპარაკებაზე, მაგრამ ანგარიშს უწევდნენ არა იმას, ვინც მოლაპარაკებაზე იჯდა, არამედ იმას, ვინც ქუჩაში იდგა. აი ეს არის დღეს შესაერთებელი, ქუჩა და მოლაპარაკების პროცესია შესაერთებელი. და ამავე დროს ძალიან სერიოზული სამუშაოა საქართველოს გარეთ ცხოვრებ ქართველებთან, განსაკუთრებით დიასპორებთან, რომლებიც ქართული განწყობით არიან. იმიტომ რომ საქართველოში დღეს ცოცხალი რომ ვართ ადამიანები, ცხოვრობთ იმ პულით, რომელიც ჩვენგან წასულმა ადამიანებმა, თქვათ, აი ჩვენ ისინი ვარჩენენ გარედან, ვინც არიან. არა სააკაშვილი, სააკაშვილი გენოციდს გვიწყობს. და თუ არ ვდებით, არ ვდებით იმის გამო, რომ ისინი რაღაცას გიგზავნიან იქედან. იმ ხალხმა უნდა იცოდეს, რომ ვისაც ფულს უგზავნიანად, ეს არ არის გადარჩენილი კაცი, ეს არის დამარცხებული საქართველო. და ამიტომ ის და დადგეს როგორც წესი და რიგია. აი ოთხეულის, ეს არის მოლაპარაკების, ქუჩის აქციების, საქართველოს გარეთ ცხოვრები ქართველობისა და განსაკუთრებით ქართულად მოაზროვნე დიასპორების და საქართველოს ნამდვილი მოგებრების განწყობათა შეერთებით უნდა ჩამოყალიბდეს ერთი პოლიტიკური პროცესი, რომელიც იქნება სწორედ ამ რეჟიმის პოლიტიკურ, ესე იგი, სამარეში ჩამსვენებელი. ამაზრზე ვიყავი, ამაზრზე ვარ და ამაზრზე ვრჩები. აი ეს არის ჩვენი პოზიცია. მე მაინტერესებს თვითონ აქციის დაშლის შემდეგ ჩვენ ყველა ნამუსი აღარ